სალამი ძმდებო, ესეთ სიბნელეში ზიხართ? განათდა. დღეს, როგორც ხედავთ, წარმოგიდგენთ შპინდელის უგენერატორეს 93-იანი წლების მთავარ მოქმედ გმირს, შპინდელის 2.8 კილოვატიან გენერატორს, რომელსაც აქვს ორი გამომავალი პორტი, 220 ვოლტიანი. ამომრთველი, როდესაც მოკლე მოხდება, რამე რომ მოხდეს, ეს ამორთავს თვითონ. 12 ვოლტის გამომსვლელი, ცველი, რომელიც პასუხისმგებელია 12 ვოლტში, რომ მეტი დენი არ გაატანოს და რამე თუ მოხდა, ცველს ამოაგდებს და ჩამთვლელ გამომთვლელ. მუშაობს ცარიელ ბენზინზე, ანუ გაურეველ ბენზინზე, სუფთა ბენზინზე მუშაობს და ძრავში ისხმევა ზეთი, რომელიც პასუხისმგებელია შეზეთვაზე ძრავის. ხელის დამქოქი გვაქვს და ბენზინის ჩამსხმელი. მე ხა ჩავასხავ ბენზინს და რომ ამოვქოქოთ. ბენზინის სუნი. ეს კონკრეტული მოდელი შეგიძლიათ შეიძინოთ ქვევით მოცემულ ლინკზე, ჰოლსჯიზე, რომელიც არის ფასდაკლებული. იჩქარეთ, სანამ ფასდაკლებაა. აუზის მოცულობაა 15 ლიტრი და მუშაობს დიდი ხანი. Off on ჩავთავთ. ეს გაჟონვისას ჩავთავთ დენისას. აქ ეხა მაჩვენებელზე აყენია 220. მოდის 220 ვოლტი. ეს არის 220-ზე მომუშავე ბარგალკა, რომელიც შეერთებულია შპინდელის გენერატორზე. ეს არის იგივენაირად 220-ზე მომუშავე სალაშინი. მეტალის კორპუსი არის სქელი, მყარი, სისქე აქვს იდეალური, IPS 70267 აქვს დაცვა, რომ წვიმაში შეგიძლიათ რომ ჩვეულებრივად ამუშაოთ. ნებისმიერ ან მაგალითად სამუშაოებისთვის ან სახლში დენი თუ გაგეთიშათ, ან აგარაკზე დენი არ გაქვთ, მუშაობს ჩუმად, ცოტა მოშორებით თუ დადებთ, შეგიძლიათ ყუთი შეუკრათ და ისე ამუშაოთ. ქვევით მოცემულ ლინკზე არის ფასდაკლებით ეს კონკრეტული გენერატორები, შეგიძლიათ შეიძინოთ Host G-ზე.